ესე იგი, დილა დღეს 11 მაისი და მივდივართ იმერეთის ტურზე. ნახავთ კაცხისვეტიდან დაწყებული, რა ვიცი, შემოვიდით მნიშვნელოვან ადგილებს. შევალთ აკაკი წერეთლის სახლ-მუზეუმში. ეხლა მივდივარ თბილისიდან სოლაკიდან და გავიდეთ გდანში, იქ შევიკრიბებით მეგობრები. მოლოდინები ძალიან კარგი მაქვს, არა ვარ ამ ადგილებში ნამყოფი. კაცხისვეტი უფრო მაინტერესებს ყველაზე მეტად. დილის 6 საათი ხდება და ისეთი წყნარია თბილისი და ისეთი მშვიდია, რომ რა გითხრათ. აქა თუ გაარღვევს ხოლმე მანქანის ხმაური. უხდება თბილისი მშვიდე. იმ არანორმალური რიტმის ფონზე კიდე განსაკუთრებით რაც ამ ბოლო პერიოდში ამ ქალაქში არის. შედარებით სუბუქი ჰაერიც არის, ვირეძრისით ასე რომ. მე ვფიქრობ, თუ თბილისელები დაფიქრდნენ იმაზე, რომ უფრო ეკომეგობრული გახდეს ეს ქალაქი, ვიდრე ახლა არის. დანარჩენს უკვე რა თქმა უნდა, ყველაფერს შემოგთავაზებთ. წავედით. ყველას გონია პოლსო საქართველოში 1000 კაცი რო გააჩერო გეტყვის რადიოში, გაზეთებში, ტელევიზორში, რა ვიცი, მაცივარცო ჩართო ალბათ ისიც კი იყო 25 თებერვალიო. კი ბატონო. რატომ არ არის ეს სწორი? თქვი? ამიტომ მე გადამაყლავე განა. ახლა ამაზენ და საზიზღრობა იყო გუშინდელი ტელევიზიების ყურება. გუშინდელი. კიკვიზის ბაღში, შახტელ კიკვიზის ბაღში თარობა. ხალხო კიკვიზის ბაღი აღარ არსებობს. 1-30-40 წელიწადი კიკვიზზე იყო წითელარმიელი ლენინის ნამშრომელი. დღეს რომ ადამიანი და ტელევიზიები კიკვიზის ბაღს ლაპარაკობს, ის ტელევიზია უნდა დახურო. ეს არა მარტო იმ დიქტორისაც იქ სარედაქციო კოლეგია და ოჯახებშიც ესე იყო, კაც გოლოვინზე ვიყავი, სტუდენტი ჩამნეტა რომელია გოლოვინი თქო. გოლოვინი რომელია? რუსთაველია, ხო და ვისანაც ცხოვრობდი, ის ქალი მეუბნებოდა გოლოვინზე ვიყავი დღეს სადაც. გალავინსკიზე ასე ეთქოდა ძველი, გალავინსკი გოლოვის არ ეთქოდა. ერთი ანთელოვან ყოდა პროფესორი და როგორ აბრაზები. მეო აკო გალავინსკიზე კი არ ვსენობო. ბიბლიოთეკიდან მოვდივარ, დაღლივარ და მომისმინეთო კაცო. გალავინსკიზე კი ძველი კაცი იყო. კიკვიძის ბაღი აღარ არის. თუ ჩემი არჯერად ჩარტელ გადაატრიალ და გულშინ წინ რეებს ლაპარაკობდა ტელევიზიაში. ჟურნალისტებიც, პოლიტიკოსები და ჩვენი მოგდებიც. კიკვიძე ლენინის თანამებრძოლი იყო. მაშინ თქვენ ახლა გლდანის რაიონში კი არ ცხოვრობთ, ლენინის რაიონში ცხოვრობთ, კომუნისტები და ლენინის რაიონი ერქვა იმას და ლენინის რაიონი სხვა იყო. გლდანი იყო. გლდანის ლენინის რაიონი იყო ეს. ნაძალადევის რაიონი იყო ისა. არა ბატონო, გლდანი ნაძალადევის რაიონი შეიქმნა, როცა ლენინის რაიონი გაუქმდა. თბილისში იყო ლენინის რაიონი, კიროვის რაიონი, კალინის რაიონი. 26 კომისრების რაიონი ავლაბარდეს. ვერ გაიგებდი ქართულ ქალაქში იყავდი თუ რაღაცა სხვა ქალაქში. ქართველი კაცის სახელობის რაიონი იყო ერთადერთი. ორჯონიკიძის რაიონი და იქ ორჯონიკიძის იყო ილია ჭავჭავაძის პროსპექტი. ყველა საუნივერსიტეტო სასკოლო სახელმძღვანელოებში ყველგან წერია, რომ საქართველოში საბჭოთა ხელისუფლება დამყარდა 1921 თებერვალს და მე მაშინ დავსვიქით, რომ მე შევწუდე. თბილისში ყველაზე დიდი ბაზრობა რომ არის და ბაზრობა ყველაფერი იქნება, რა ქვია იმ ბაზრობას? ელიავა არ ქვია იმ ბაზრობას, ეს იგივეა კიკვიზის ბაღი რო ვიძახოთ ახლა. ელიავა იყო ჩემო მეგობრებო ადამიანი, რომელიც 1921 წლის 25 თებერვალს თეთრი ცხენით რუს დამპყრობლებს რუსულ მე-11 არმია შემოუძღვა თბილისში. ყოლაუნადირაძეს ასეთი ლექსი თავდა და თბილისს ებურათ. ორჯონიკიძე ბაქოში იყო მაშინ. ეს გახდა შალვა ელიავა. სპატალში რომელმაც ხელი მოაწერა 1921 წლის 13 ოქტომბერს ყარსის ხელშეკრულებას, რომელიც ძალითაც არფინი და არტანი გადაეცა თურქეთს. ეს გახდა შალვა ელიავა და შალვა ელიავას სახელი იყო პატივცემული და პატივდებული და იქ ელიავას კუჩა იყო, ბაზრობასაც იმიტომ ეწოდებოდა. სინამდვილეში იმას ერთი 40 წელიწადი აღარ ქვია ელიავა, იმას ქვია აგლაძის ბაზრობა. ახლა დაუბრუნდეთ თავს. 25 თებერვალს საქართველოს საბჭოთა ხელისუფლება არ დამყარებულა. 1 მარტივი, თუმცა ასე გონია 1929 1 მარტივი კითხვა. 1812 წელს ნაპოლეონმა აიღო მოსკოვი.
მაგრამ არავის არ დაუწირე და არავის არ უთქვავს რომ ნაპოლეონმა დაიპყრო რუსეთი. თუმცა თქვა, ჩვენ თუ მოსკოვს დავკარგავთ, ეს არნიშნავს რომ რუსეთს კარგავთ. მოსკოვი აიღო, მაგრამ რუსეთი არ დაუკარგია. და რა უბედურება აქვს ჩვენ ქართველებს? 1921 წელს რუსებმა აიღო თბილისი და ვიძახი მთელ საქართველოში დამყარდა საბჭოთა ხელისუფლება. ეს არალოგიკურია. მაშინ გამოიწვია თბილისი იქ ცხეთა ის დასაწყისო არაა საქართველოს, ხო? არა ბატონებო. ჟორდანიას ჯარმა დაიხია უკან ჯერ ცხეთას ნაპირებდნენ ვიკოთან, სამტრედიასთან, ქუთაისთან, ბათუმთან წინააღმდეგობას და 1921 წლის 17 მარტს ჟორდანია მთავრობა ჟოზეფ დე მირილი იყო ასეთი ფრანგულის ნახმოსანი გემი, იმით წავიდა ემიგრაციაში 1921 წლის მარტში. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, მარტში დამყარდა საქართველოში საბჭოთა ხელისუფლება. სოფლიოში უძველესი სელის ქსოვი. ძუძუანას მოვლენე. უბრალოდ ის სუტალახია იქ შესვლით და იმათ დასათვალიერებლად არ არის მოწყობილი, მაგრამ აი რომ სოფელ მღვიმევის გამოვედით ჭიათურის მღვიმევის მონასტერში. არ ვარ ნამყოფი, ძალიან მაინტერესებს. გარდან ძალიან ლამაზი იყო. ეს ყველაფერი ფოტოებზეც ნახავთ. ეხლა შევალთ და გადავიღებთ შიგნიდან უფრო კარგად. მარადუკუდავ შტაგულებით გიძგერს გული მირონს გაფრქვევს სიხარულის წრემლით ვაზი იმერეთი საქართველოს გაზაფხული იმერეთი პოეზიის მუხამბაზი იმერეთი საქართველოს გაზაფხული იმერეთი პოეზიის მუხამბაზი გავსერიონი ოცნებების აზვირთებას თეთრი სული ლაჟვარდოვან ფიქრებს მათოს საქართველო ასე დიდი არ იქნება ვიყავით კაცხის მონასტერში. ეხლა მოვიდეთ კაცხის სვეტზე. აღფრთოვანებული ვარ. ცოტა ფეხით გვიწევს დიდი მანძილის გავლა და ამიტომ რთულია აღმართებთან. მაგრამ სასწაულია რა. საინთაღო წერილი სილამაზეა. 1905 წელს აკაცრისმა დაწერა ლექსი. გურული ნანინა. ხო იმერული ნანინა, გურული ნანინა. როცა მეგრული სასაკურამ ხო? მეგრული არა, დანინა არის, მაგრამ გურული დანინა არ გამიგია. ხო და ახლა გაიგონე. ხო და ამბობს აკაცრეთელი. ჯერ აკვანში ჩაფრული ხარ. გაიზრდები და ისწავლე. შენთვის უთხრა ბედისახარ როი ამას ვენაცვალე. არა, ის შენ პაწაწინავ ექსვა. უში. ჯერ აკვანში ჩაფრული ხარ. გასალტული დაისწავლე, გაიზრდები სხვა იქები oi. ამას ვენაცვალე ბავშვი სიმღერის დედა. მე მონობის დროს ნაშობი მონობაში დავიღალე. შენთვის უთხრა ბედისახარ როი ამას ვენაცვალე. ის რაც იყო აღარ არის. შეიძლება დღეს თუ ხვალე გზატკეცილი და გიხდება oi ამას ვენაცვალე და ამის გამო დაიჭირეს კაცი. საქართველო ასე დიდი არ იქნება ბაგრატო უგეგუთო უგელათო იმერეთის ნიამო გემილო როგორც მაღალო როგორ გასლო სამაცის კლეს ულამავსი ბაბალო როგორ გასლო სნეტა სამაცის როგორ გასლოს ნეტა
სამაცის მოგესალმებით ძვირფასებო. ჩემთვის ხიად სასიამოვნოა ასეთი საპატიო სტუმრების მოსვლა. და რაც შეგვიძლია ინტერნეტითაც და ისედაც ბოლო პერიოდში გვექნება საშუალება მოგვეცა რომ არა მარტო ჩვენი რესპუბლიკის, არამედ სხვადასხვა ვიწროვი განსაკუთრებით უფრო აქტიური იყო იმაში უკრაინაში, სანამ დაიწყებოდა ის, რომ უკრაინელები მეორე ძალიან კარგი ხალხია ჩამოდიოდნენ. Ja, რუსების თავისთავად ხადია და სხვები, რა თქმა უნდა, ებრაელები და რა ვიცი. ამათი მამიდაშვილი იყო დანიელ საყვარელი. ამაზე რომ არის ახლა ის ვანიკოს მამიდაშვილი. მისი ძელის სურათი აქვს ფილოსოფოსი. ხო, დიახ. გამოვედით სხვიტორში, აკაკი წერეთლის სახლ-მუზეუმში და ნახოთ დავათვალიეროთ, არც აქ არ ნამყოფინე. როგორ გასულოს მეტა ამაცის მამუსი ხავარ როგორ გასულოს ამაცის მამუსი ხავარ იმერეთის ნიამო გვილო როგორც მაღალ როგორ გასულოს ამაცის კლეს მამუსი ხავარ როგორ გასულოს ნეტა ამაცის მამუსი ხავარ როგორ გასულოს ნეტა ამაცის მამუსი ხავარ